ნერვიულობდა ძალიან, მე შინიაო ესე მითხრა და მერე დავიწყეთ მთელი გზა საუბრობდით მოკლედ. ნახოთ აბა როგორ ჩაივლის. ოჩახი გოგოა უბრალოდ, მაინც პირველად რო არის და უცხო გარემოა. ყველაფერი კარგად იქნება. კარგი. მივხედოთ საქმეებს და მერე ალბათ ჩაის გავაკეთებ და მოვა თქვენთან. კიდევ ერთხელ დილამ შვიდვისა. ფილინო. რაღაც ტრენდი გადავიღე და გამჩეჩალი ლუმლი უსუმ ჩეჩავს. იმიტომ რომ გუშინშენ მე ამიჩეჩეთ მეები. შოკოლადიც რომ მაჩოკო არ შეგირიგდები ხდები, რომ ამიჩეჩეთ მეები ხდები. ღერის ბანს მაძლევს. როგორ ხართ? მშვენივრად გავიღვიძე 7-ზე, ავდექი. გავაღვიძე ბომშვები. Ну, ჯერაცები. А, какао გავაკეთე ცხელი, მეთქი იქნება მოწრუპოს მეთქი და ერთი ორი კუპი მოწრუპა ელა მეტი არა. ლილუმ კიდალია. ხო და მოკლედ, რა ვიცი. გიწავეთით სკოლაში და ნახოთ რას მეტყვიან, ახლა გამოსაყვანად რო წავალ. სხვათა შორის ნახევარი სკოლა ახა დილით ხო ცოტა ხანს ვიყავი და თავიდან ვფიქრებით კი ძალიან ცოტა მოკლედ ვერ დღეს ვიფიქრე რომ ესე ალბათ დღეს ცოტა კვიანი მეტია რაღაც მაგრამ ფაქტიურად ნახევარზე მეტი არ არის სკოლა ბავშვები დამრიგებელმაც მითხრა მეთქი ესე ცოტა არიან და სულ ნახევარზე მეტი არ დადის სულ არის პრობლემა. იმ ხელა სკოლაა და ესე ცოტა რომ დავინახე. მეთქი რა ხდება? ახლა იმაზე ვფიქრობ, ნეტა რამე არ გადაედოს ბავშვს. ეს მინდა ახლა მე. ისე კარგად ვარ პრინციპში. აა, გავცივდებით თუ რაღაცა, მალე ისე პრობლემოთ გადავივლით ხოლმე ჩვენ. არ ასე თქვათ ეს რა არის ეს თეთრი რაღაცა? აა, ეს ჩინსია, მეთქი რა არის. გდავდე რაღაცნაირად. მობილური, მიცა. ხო და მოკლედ, ესე ნახევარი სკოლა არ არის. ნახოთ აბა რას მეტყვის დღეს ელა. ძალიან ბევრი ველაპარაკი მთელი გზა საუბრობდით, მაგრამ მაინც ხო ვიცი რაც არის, როგორ ზნობაა მაინც მიეჩვევა. და ესე რის თქმა მინდოდა ხო ნახვარ სკოლა არ დადის. ეს ვირუსები მოკლედ. ესეთი ამბავი და მედალი უწავალთ. აა, პირველს რო დააკვდებოდ 15 იქ უნდა ვიყოთ და ესე გამოვიყვანე ნახოთ ერთი დღეს გაკვეთილები მაინც პირველად აქვს სკოლაში კი ვიყავით მე მაგრამ ვიყავით იქ სამასწავლებლოში დირექციაში მე დამრიგებელთან ცალკე გამისაუბრე ყველაფერი გავიცანე მოკლედ ასე რომ ვთქვათ და აუხსენე ჩვენი სიტუაცია ყველაფერი არანაირი პრობლემა არ არის, ერთი შეხედვით ძალიან ნორმალურად გამოიყურება ყველაფერი და ჩავე ნახოთ. ესე ქონია თაუზი სხვათა შორის. ასევე არის რაღაცები, ნუ მაგას ჯერ არ ვისაუბრებ, მე ნახოთ ცოტა მოგვიანებით. პრინციპში ეს წელი მაინც ძალიან მალე რა გადარჩა 3 თვე. სადღაც თვე ნახევარი
იქ მას თუ არ ჩათვლით, მაინც არ დადეგებს და ბავშვები არ დადიოდნენ ორი კვირა კიდევ. არ დადეგების მერე, იმიტომ რომ ავად იყვნენ და რამოდენი ბავშვი რო დადიოდა, ანუ ძველს ყველაზე ვიძახი. რამოდენი ბავშვი რო დადიოდა. აქაც იგივე სიტუაცია. რა თქმა უნდა, სწავლის პროცესი მაინც გრძელდება, მაგრამ ასე შემოკალგებო. ხო, კიდევ ვაპირებ საქართველოს ფოსტაში. დარეკვაზე არაფერს არ ვამბობ. გუშინ ვრეკავდი, მეთქი რო არ წავიდე. და ეს ყოველთვის პრობლემურია, პრობლემაა ჩემთვის გასვლა სახლიდან. ამიტომ დავრეკავ მეთქი და ჯერ ერთი მარტო ზარი რო გადის, იმით ორჯერ ჩავრიცხე მობილურზე. რიქში რო ვდგავარ, მაგაში ვიხდი ფულს. ასეთი არაფერი არ გამიგი, ანუ რეკავ და ოპერატორი რაღაცებს იმეორებს ერთი და იგივეს და მაგაში ვიხდი ფულს. ვერ გავიგე, რანაირი ის არის. როცა მიპასუხებ და რაღაცა გავარკვევ, ჩემს გასარკვევს, ხო შეიძლება რომ მაშინ ჩამომაჭრას და ხა ეს რიში რო ვიდექი, ისე დამიმთავრდა. ისევ ჩავრიცხე, ისევ დამიმთავრდა და ყოველთვის მეცხრე ვიყავი რიქში, მოკლედ 9:30 საათი მე მგონი და მე რა თქმა უნდა მოაზრობა იყო. არ ვიცი. ასე იყო, ცხელ ხაზე ვრეკავდი 15:05-ზე რაღაცის გარკვევა მინდა და ახლა უნდა დავრიყო მანდ. იმანაც ჩამომაჭრა თანხა. მე მგონი, როცა თანხა მაგ მაჭრის, თუ არა მაქვს ისევ ვრეკავ 15:05-ზე. ახლა არ მაქვს ანგარიშს ერთი, უნდა ვნახო თუ დაირეკება, არ ვიცი ზუსტად. მაგრამ ის რომ 0-ზე დასვა ანგარიში, მაგას კი მივხვდი იქ დარეკვის მერე. უფრო სწორად ველოდებოდი ოპერატორს 7 წუთი. იქ არ გეუბნება ის რიგში მე რამდენი ხარ. მაგრამ მაგასაც მნიშვნელობა არა აქვს. აი საქართველოს ფოსტა გეუბნებოდა. როგორ იყო სავარაუდო ლოდინის რეჟიმი 1 წუთი. და ეს 1 წუთი გაგრძელდა, არ ვიცი რა, ორჯერ გამეთიშა იმის გამო რომ თანხა დამთავრდა. მოკლედ, გუშინ იყო ეს და დამავიწყდა. გაუბრაზდი ძალიან, მეთქი რა არის, ანუ მაინც და მაინც ორი სიტყვა, ერთი კითხვა რომ მქონდეს მაგისთვის, იქ უნდა მივიდე და ვიკითხო. რისთვისაა ეს ნომრები მაშინ? და მე მივესალმები, აი როგორც მაგალითად სხვა ბანკებში, არ ვიცი და TBC-სა აქ რო შედიხარ, ონლაინ გასაუბრება შეიძლება არა დარეკვით, მესიჯებით და ძალიან მომწონს ეგ. ძალიან. კითხვას წერ, ის პასუხობს. და სხვათა შორის ძალიან მალე. ეს კარგი რაღაცაა, უნდა იყოს. მოკლედ ასე. ეს არის ჩემი დღის გეგმა და დღეს მე და ელა უნდა იმეცადინოთ. ეგრე გამოდის, რომ მეც იმეცადინე. უფრო ისე. რა უთი? რანცა დრანცი. ჩემს დალაგებულს მე მიყრი და მოყრი, ხო? იქით აქით, ხო? ეგრე ხო? ჩემი ქოშები. მიკროფონი წაიღო ლილო. ხუთი, მითხარი? ხუთი. 1 2 3 4 ხუთი. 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 მოკლედ, კარგი. წავედი ხადილა მშვიდობისა ყველას. კარგ დღეს გისურვებთ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ყურადღებისთვის. იმისთვის, რომ თქვენს ძვირფასთავს მითმობთ. და ალბათ საღამოს, მოკლედ, დროებით.